საღამო მშვიდობის მეგობრებო, მოვედით თქვენთან. ცოტა ვერ ვარ კარგად, მაგრამ მაინც მოვედი. აბა როგორ ხართ? როგორ ჩაიარა დღემ, ჩემო ძვირფასებო? იმედია ყველანი ძალიან კარგად ხართ. მოგესალმებით ყველას. როგორ ხართ ჩემო ძვირფასებო? საღამო მშვიდობისა. მოგესალმებით ყველას. გუშინ მეგობრებო, გუშინ არადა ეს დღებია, მეც რაღაც ვერ ვარ. თუ თქვენც ვერ ხართ, არ გაგიკვირდეთ, რაღაც ძალა არ გაქვთ, რაღაც ხალისი არ გაქვთ, რაღაც ვერაა, ხო მეგობრებო? არი ნერვიულობთ, მხოლოდ თქვენ არ ხართ ასე, მეც ასე ვარ, ასე რომ ყველაფერი კარგად იქნება. ეხლა გავდივართ გარდამავალ პერიოდს, ასე რომ უფალს მივამდოთ ყველაფერი. კარტებს ვამზადებ თქვენთან ერთად და მისთვის რომ ენერგიები კარგად ავიღო, კითხვებზე პასუხი არ გვექნება, როგორც ყოველთვის, ჩვეულებრივი ლაივ სეანსი, პირად გაშლებზე არ უმუშაობ, დროებით გავაჩერე მეგობრებო, რომ მეც ძალები აღვიდგინო, ნაპატიეთ, მომიტევეთ. ასე რომ, კი. მოდი ახლა ვინც ვართ და ვიწყოთ ახლა ჩვენ. ვინ შემოგვიერთდება, სიამოვნებით მივიღებთ, ასე რომ მაინტერესებს ახლა თქვენი ენერგიები. აი, გუშინ და დღეს რა ხდებოდა თქვენთან, მეგობრებო, უახლოესი ამ ორი დღის ენერგიები, რა ხდება თქვენთან, ვინ ხართ თქვენ? ვინ ხართ ახლა და ის ადამიანები ხართ, ვინც წარსულში ხართ რაღაც დარჩენილები, რაღაცას იხსენებთ წარსულიდან. ძალიან ნერვიულობთ წარსულზე. ფიქრი არ გაძლევთ მოსვენებას წარსულზე. არ ვიცი რა ხდება წარსულიდან, მაგრამ რაღაცნაირად წარსული ანათებს თქვენ ცხოვრებაში და რატომ არ ვიცი მეგობრებო. ხო, ამ წარსული ტკივილების მოშუშებაში ხართ მეგობრებო. აი ეს კარტი არის წარსულის მოშუშება. ხო, ძალიან დაგიგროვდათ რაღაც წარსულიდან და აი წარსულში იყო რაღაც ძალიან ბევრი ეტყობა ტკივილი და აი ეს ორი დღე, ანუ ამ დღეების განმავლობაში რაღაცნაირად ეს ამან შემოგიტიათ მეგობრებო. ხო, თუ წარსული გაკონტროლებთ და შეგახსენათ თავი წარსულმა, კი ბატონო, ესაა? კი, თუ არა და ხო, აი თუ არა და მეგობრებო, რაღაც არის რაც კი გვიშლის ხელს. მე ახლა ეს ნატურა მიშლის ხელს აი აქ რომ აი ესე ანათებს, კი. მეტი არაფერი. აი ეს მიშლის ხელს. და ეს თავის ტკივილი რომ აქ ხშირად. მეტი არაფერი მეგობრებო, სხვა არ მაინტერესებს არაფერი. ხო. ხო, ნახეთ, ძალიან დაიღალეთ. ძალიან დაიღალეთ მეგობრებო, ძალიან დაიღალეთ. აიღეთ ტაიმ-აუტი, გინდათ დასვენება, ან მოითხოვეთ დასვენება და დაისვენეთ მეგობრებო, გჭირდებათ დასვენება. ხო, რომ დაასრულოთ, ბოლო დაასრულოთ ეს წარსულის ტკივილები, გამოიგლოვეთ, გამოიტირეთ. აი, არ ვიცი როგორც გინდათ ისე გაიგეთ, ახლა ჩემი ნათქვამი კარგი გაგებით. ხო? იტირეთ და დაასრულეთ მეგობრებო. ნუ როდემდე აპირებთ ამის გაგრძელებას, კიდევ. ხო, რომ ზემ გამოანათოს. აი მეგობრებო. უნდა დაასრულოთ ეს წარსული ტკივილები, რომ ზემ გამოანათოს, აი. რომ ზემ გამოგინათოს თქვენს. მეტი არაფერი არ გჭირთ. არც თქვენ და არც მე. ხო, მეგობრებო. ხო, შიში გაქვთ ამ ყველაფრის.
იცით რა, გაურკვევლობის შიში გაქვთ. აი რაღაც თქვენ ცხოვრებაში შეიძლება უკვე იცვლება და ვერ გაგიგიათ და ამ შიშიც გაქვთ. ან სიახლეების შიში გაქვთ. აი რაღაც პანიკა გაქვთ. ამ გაურკვევლობის პანიკა გაქვთ. ეხლა იმას თუ არ ჩავთვლით, რომ კრუნჩხვები აქვს ტელეფონს, კი ბატონო. კი მეგობრებო. ხო, გაურკვევლობის შიში გაქვთ, თუმცა ნახეთ, აი ამ სიტუაციას ეხლა ამ გაურკვევლს მიყავხართ აი აქამდე. სრულყოფილებამდე, გაკვირვებამდე, სიხარულამდე, სიყვარულამდე, დასასრულამდე ძველის. ეს არის ახლის დასაწყისი. ნახეთ რა ლამაზი სურათია. გაიხარეთ, უღრმესი მადლობა. კი, დაეწყო, კრუნჩხვები დაეწყო ანამარია. არის პერიოდი, როდესაც არა აქვს, მაგრამ ეხლა აქვს, ეს პერიოდი აქვს, ეს დღეები აქვს, კი. ნუ რა ვქნათ, არც კრუნჩხვები უშველის ამას, მაინც უნდა მოვქეკოთ რაღაცეები. არც კრუნჩხვები უშველის ჩვენს პარტნიორს თუ სჭირს რამე და არც არავის ჩვენს მტერს, არაფრის არაფერი არ უშველის. დაწყებული საქმე მაინც მიმყავს ბოლომდე. ან დავიწყებ და ბოლომდე, ან საერთოდ არ დავიწყებ. იმის არ იყოს ან ყველაფერი, ან არაფერი, საღამო მშვიდობის ყველას. ხო, მოკლედ მეგობრებო, მიდიხართ ამ გაუგებრობით, მიდიხართ აი ამ გაკვირვებამდე, ამ გაოცებამდე, ამ სრულყოფილებამდე და სიყვარულამდე, სიხარულამდე და რა ვიცი, ყველაფერი კარგამდე მიყავხართ ამ ყველაფერს, ასე რომ ეს გაუგებარი სიტუაციის ამ გაუგებარი სიტუაციის არ შეგეშინდეთ. ხო, ენაც მებორკება, რა დავარქვა, არ ვიცი. ქვემოდან ნახეთ რა არის, ეს არის მეგობრებო, საერთო ინტერესები, რაღაც თქვენი ინტერესები. ხო, ნუ ამას თუ არ ჩავთვლით, ახლა ეს არაფერია იმასთან. მოკლედ, მიდიხართ სრულყოფილებისკენ, ასე რომ არ ინერვიულოთ. ყველაფერი იქნება კარგად. ესეთი იყო დღეს თქვენი დახასიათება ჩვენი შემოდგომის დასტით. ძალიან მიყვარს ეს ტარო. სრულყოფილებისკენ მივდივართ, მეგობრებო. მოკლედ, მოგესალმებით ყველას. უღრმესი მადლობა ყველას, ჩემო ძვირფასებო. იმედია ყველანი ძალიან კარგად ხართ და იმედი არ დაკარგოთ და რწმენა რომ აინც კარგად იქნებით, რაც არ უნდა მოხდეს. ასე რომ ყველაფერი მივანდოთ უფალს. ხო, აბა რა. უფალს მივანდოთ ყველაფერი ჩემო ძვირფასებო. ეს თითქოს და არ ვფიქრობდი ლაივის ჩართვას, მაგრამ რაღაცნაირად ხელი წამწთა მეგობრებო ლაივის ჩართვაზე, ასე რომ კი. ასე რომ ჩემო ძვირფასებო, მაინც ჩავთე ლაივი დღეს. რაზე ვისაუბრებთ ჯერ არ ვიცი. მოდი გავარკვიოთ რაზე ვისაუბრებთ დღეს. ხო, აი ნახეთ ქვემოდანაც მოგონებებია. მოდი გავარკვიოთ რაზე ვისაუბროთ დღეს. მოდი დროის კარტს გამოვიყენებ, ეხლა რაზე უნდა ვისაუბროთ. რისი დროა ეხლა მოსული? დროის დასტა, მეგობრებო. აი ამ ჩემი დასტით ვნახოთ ეხლა დრო. რაზე უნდა ვისაუბროთ ეხლა ჩვენ? რისი დროა მოსული? აბა დროის კარტი რას გვეტყვის? რისი დროა მოსული? აბა მეგობრებო. აბა ვნახოთ. რაზე ვისაუბრებთ დღეს? რაზე ვისაუბრებთ დღეს მეგობრებო? დღევანდელი ჩვენი სასაუბრო თემა. ახლა იანვარი. იანვარი რა? იანვარი. ხო, რამდენიმე კვირაში რა იქნება? რამდენიმე კვირაში. თუმცა არ ღირს ამაზე ლოდინი. და რა, რამდენიმე კვირაში. შემოდგომაზე. შემოდგომიდან ანუ იანვრამდე. ნახოთ ეხლა. რა იქნება ამ პერიოდში? ხო, რა შეიცვლება ამ პერიოდში? რა შეიცვლება ამ პერიოდში? აქ ხატია, საათი.
ალბათ ხედავთ, ხო? საათი. აქ ხატია საათი მეგობრებო. ანუ საღამოს დროს ამდენიმე კვირაში მომდევნო სავსე მთვარეობაზე უნდა ელოდოთ რას? საუკეთესო დროა, ანუ ხო, უნდა ელოდოთ რას? ოხ, მერთო, რას უნდა ელოდოთ, მეგობრებო? ხო, კრუნჩხები. რას უნდა ელოდოთ, მეგობრებო? ოხ, რას უნდა ველოდოთ? რას უნდა ველოდოთ? რაღაც, აჰა. აი ამას. აი ამას მეგობრებო. აი ამას უნდა ელოდოთ. ძალიან ლამაზი ფოტოა. ზოგთან მაისში, ზოგთან ივლისში, ზოგთან აპრილში. ჩემო ძვირფასებო, ეხლა არ გამომიხდეთ აქ. ვისთან როგორ, თუმცა თქვენ აუცილებლად გექნებათ აი ესეთი სიყვარული. ზოგთან პირდაპირ კუთხეში შეხვდებით თქვენს სიყვარულს. პრიამა за углом. ზოგთან ძალიან ადრე, აი წამი წუთზე, წუთი წამზე, დღეზე. ხო. მაინც სასიყვარულო თემაა ჩვენი თემა დღევანდელი. დღევანდელი ჩვენი თემა არის ისევ და ისევ ურთიერთობა. ამას ვერ გავიქცით ვერსად. ყველაზე აქტიური თემა არის ჩვენთვის ურთიერთობა. კარგით მეგობრებო, ისევ და ისევ ურთიერთობაზე. საღამო მშვიდობის ყველას მოგესალმებით. რამდენადაც არ უნდა გაგიკვირდეთ, ისევ და ისევ ურთიერთობაზეა დღეს ჩვენი საუბარი. აი ამ ურთიერთობაზე, აბა დააკვირდით კარგად ვის პარტნიორს გავს ეს და რომელ თქვენთაგანს გავს ეს ადამიანი, ეს ორივე ადამიანი, თუ გოგო, თუ ბიჭი. ფერხორციანები რო იტყვიან. ხა, ამ შემთხვევაში ტანწერწეტა გოგოებზე არ მაქვს საუბარი, ფერხორციანებზე მაქვს საუბარი, მეგობრებო. ხა. აბა ვინები ხართ ფერხორციანები? ანა მარია. შენ მოკლედ ხა. ფერხორციანი. ესე იგი ეს დაშლა ჩემზეც იქნება. მეც ფერხორციანი ვარ. არ ვარ სუსტი და ტანწერწეტა. ხა. აბა ჩემო ძვირფასებო, მე ძალიანაც კარგი. მოგესალმებით ყველას ამ ფერხორციანებს. ძალიან ბევრი ხართ, ბევრი, ვიცით, მე ვიცი მეგობრებო, იმიტომ რომ მე ახლა ყველა სუსტი ვერ ვიქნებით. რა თქმა უნდა, არც მე ვარ მსუქანი. არ ვხუმრობ სხვათა შორის, რატო ვხუმრობ? სიმართლეს ვამბობ, ხუმრობა რა შვაშია. მოკლედ მეგობრებო, ესე გადავურევ ეხლა და ტაროს ტასტას და დავიწყებ თქვენი დახასიათებით. თქვენი დახასიათებით დავიწყებ მეგობრებო. მოდი რასაც გვეტყვის კარტი ის ვთქვათ, არაფერი არ ჩავიფიქროთ მეგობრებო. მოდი არანაირი პარტნიორი არ ჩავიფიქროთ. უბრალოდ დავჯერდეთ იმაზე, რასაც გვეტყვის ტაროს დასტა. აი რა ინფორმაციაც მოვა სამყაროდან ჩემამდე, მე იმ ინფორმაციას მოვიტან თქვენამდე მეგობრებო. ასე რომ არავინ და არაფერი არ ჩავიფიქროთ. ხო, აი ასე. უბრალოდ აი ეს იქნება ჩვენი დღევანდელი თემა, ურთიერთობა. ერთი შუქი უნდა ავანთო, მოვსინჯო როგორი იქნება მეგობრებო. მე მგონი ესე უკეთესია, რას ფიქრობთ აბა თქვენ? ესე უკეთ ჩანს მეგობრებო? ძალიანაც კარგი. ხო, და დავიწყოთ აბა მეგობრებო, ახლა არაფერი არ ჩავიფიქროთ საერთოდ. უბრალოდ ასე მივყვეთ ახლა.
ხართ თქვენ? თქვენი ენერგიები მაინტერესებს მე. მე მაინტერესებს თქვენი ენერგიები. არა, ეს ცოცხი დავმალე ხა, ძალიან დამეჩაგრა ცოცხი ბოდიში, მაგრამ ესე არის ამს. აი ესე, მეგობრებო. ნახეთ ლოგული თვალები აქვს, როგორ მიყვალს. ეს ხალი რო აქვს ცხვირზე კიდე. ხო, ეს წინსაფარიც რო უკეთია საქმიანი ქალივით. ხო, არა და ამ წინსაფრის და ამ ცხვირით აკეთებს ზუსტად იმ საქმეს, რაც უნდა გააკეთოს. მისი ჭირი მე ძალიან მიყვარს. ხო, მოკლედ მეგობრებო, ეხლა დავიწყოთ. არაფერს არ ვიფიქრებთ, უბრალოდ ვუსმენთ. კრუნჩხვები, მეგობრებო, კრუნჩხვები გვაქვს. ხო. კრუნჩხვები აქვს კი. და დავიწყებ ეხლა, ვინ ხართ თქვენ? ვინ ხართ ის ადამიანები, ვინც მიყურებთ ეხლა? ძალიან დაღლილები, ძალიან გაუგებრობაში ხართ. ძალიან გაუგებრობაში ხართ ეხლა და გადასული ხართ საკუთარი თავის ეგოისტობაზე. ეხლა ყველაფერი გსურთ საკუთარი თავისთვის და მხოლოდ საკუთარი თავისთვის, მეტი არავისთვის. თქვენთვის ეხლა არსებობს ორი ვარიანტი. ერთი არის თქვენ და თქვენი ცხოვრება და მეორეც კიდევ თქვენი. всё. მეტი არაფერი აღარ გაინტერესებთ მეგობრებო. თავისუფლება გინდათ. სულის თავისუფლება, გულის თავისუფლება, ზოგიერთს პირდაპირი თავისუფლება უნდა, განქორწინება გინდათ. ვინც მიყურებთ, მეგობრებო, არ აქვს მნიშვნელობა ქალი, მამაკაცი, რა ოჯახი გაქვთ, როგორი გაქვთ, თქვენ გინდათ თავისუფლება, განქორწინება, განთავისუფლება. დამთავრდა. ხო, არაფერი აღარ გინდათ. არა. აი, აქაც თავისუფლებაა. აი ნახეთ რა წერია? თავისუფლება. ხო. ეს კარტიც თავისუფლებისაა. თავისუფლება, განქორწინება, ორივე კარტი ზედიზედ თავისუფლების. დაიღალეთ ამ რაღაცნაირი ქორწინებით, ამ რაღაცნაირი ურთიერთობით, ამ ურთიერთობაზე ფიქრით, ნერვიულობით, ამ ყველაფრით ეს ყელში ამოგივიდათ, აღარ გინდათ არაფერი, არც მამაკაცი გინდათ, არც ქალბატონი გინდათ, არც კაბიანი, შარვლიანი, დაბადებული ქვეყანაზე არავინ აღარ გინდათ მეგობრებო. ხო, აი მეგობრებო. აი სადამდე მოხვედით. ხო. ყელში გაქვთ ყველაფერი. და ეხლა გამოსავალს ეძებთ ამ ყველაფრიდან, იმდენად დაიღალეთ. გისმენთ? პირად გაშლებზე თუ მეკითხებით, ჩემო კარგებო, ცოტა ხანი ვარ გაჩერებული, შეჩერებული. ვისვენებ პირადი გაშლებიდან, იმიტომ რომ მე თვითონაც არ მაქვს ენერგია სამაგისოდ, ჩემო ძვირფასებო. რამდენიმე დღე დავისვენებ. მაპატიეთ, მომიტევეთ, მაგრამ სხვა გზა არ მაქვს. კითხვაზე პასუხები არ მაქვს. კითხვებზე პასუხებით აქ არ მოვდივარ მეგობრებო. ზოგადად იცოდეთ, ძალიან ბევრი მეკითხება. კითხვებზე პასუხებს თუ გამცემთ, პირადში მწერთ 1 შეკითხვა, 2 შეკითხვა, 5 შეკითხვა. არ ვმუშაობ მეგობრებო შეკითხვებით. დიდი ბოდიში, მაგრამ არ ვმუშაობ. არც აქ და არც პირადში. კიდე ვინ ხართ თქვენ? ხო, თქვენი ცხოვრების მაგები, ბატონ პატრონები, თქვენი ცხოვრების მკვლევარები, რომლებმაც უკვე გამოცდილება მიიღეთ, ადამიანები, რომლებიც უკვე საკუთარ თავზეა გადართული, ესე მაინც უნდა ავანთო, იმიტომ რომ გამოსავალი არ მაქვს სხვა, ვერ ვხედავ მეგობრებო. ხო, ამიტომ ჩემო ძვირფასებო ესე დავდებ და გამოსავალს ეძებთ ამ ყველაფრიდან და იპოვეთ ის გამოსავალი, რომ აი იქეთ დაიწყოთ ახლა манипуляციები. საკუთარი თავის რწმენა მოგემატათ. საკუთარი თავის იმედი უკვე გააქვთ. უკვე როგორ ხართ, იცი, გამოცდილები ხართ. უკვე ხვდებით რწმენა გაქვთ საკუთარი თავის და უკვე მიხვდით, რომ ასე არაფერი აღარ გამოვიდოდა როგორც წარსულში და ეხლა უკვე თქვენ ცხოვრებას თქვენ მართავთ. მოდი ასე ვიტყოდი. ძალიანაც კარგი. აღარაფერი აღარ გაინტერესებთ, არავის манипуляციებზე აღარ ედებით. არა, მეგობრებო, ეს დამთავრდა, წავიდა უკვე.
დისციპლინა და წესრიგი წავიდა უკვე. ეხლა თქვენი კანონები არის, ეხლა თქვენი წესრიგი არის. ეხლა თქვენ რასაც გადაწყვიტავთ, ის არის. მეტი არაფერი. ხო, აქამდე მოხვედით უკვე, იმიტომ რომ სხვა გზა აღარ გაქვთ. ძალიან ამოვიდა უკვე ყელში ეტყობა, მეგობრებო. ხო, და ამიტომ სხვა გზა აღარ გაქვთ. კი, ასეა ზუსტად. კიდევ როგორი ადამიანები მიყურებთ? კორუფცია. ყველანაირ ხერხს იყენებთ ახლა მეგობრებო. აი ზუსტად. რომ თქვენს მიზნებს მიაღწიოთ. აი ზუსტად მანდ ვართ. ხა. რომ გაიუმჯობესეთ ცხოვრება, რომ წამოდგეთ ფეხზე, აი როგორ ხართ მეგობრებო. ძალა აღარ გაქვთ. საერთოდ ფეხზე როგორ გახართ არ ვიცი. როგორ იდექით არ ვიცი. ხო, ეხლა ცდილობთ ყველაფრის თავიდან დაწყებას. ძალიან ბევრი არა, მაგრამ შეიძლება თქვენს ირგვლივ იყოს თითოეული ადამიანი, ვინც ძალიან ნერვებს გიშლით, ვინც ხელს გიშლით, ვინც არის შურიანი, ბოღმიანი, აი ესეთი ადამიანები, ღვარძლიანები, რომლებსაც თქვენი შურთ, რომლებსაც თქვენი არ უხარიათ. კარგი. ხო, ნუ რა ვქნა მეგობრებო? ნუ რა ვქნა? ამიტომ გავიმეორებ რას ვამბობდი. თქვენს ირგვლივ არის ადამიანი 1 ან 2, რომელსაც უხარია რომ თქვენ აი ხართ ძალა გამოლეული, რომელსაც შურთ თქვენი წარმატების, რომელსაც უნდა რომ თქვენ ცუდად იყოთ, თქვენი შურს, საერთოდ თქვენი ცხოვრების შურს, თქვენი ადამიანობის შურს, თქვენი გონებრივი აზროვნების შურს, აი თქვენი ყველაფერი შურს ამ ადამიანს. ეს არის ქალბატონი, ქალი, კერძოდ ქალი. ეხლა დავახასიათებ ამ ქალს. როგორია ეს ქალი აღწერ. ეს ქალი არის ცოტა ჩაფსკვნილი პიროვნება. ესეთი გამომეტყველება აქვს მეგობრებო. იცით როგორი არის ზუსტად შურიანის გამომეტყველება აქვს. აი როგორი გამომეტყველება აქვს. ხო, უყვარს გაღებვა, როგორც ჩანს, წითელი პომადა, თმები აქვს როგორც ჩანს შეღებილი, ზოგადად სწორი, ოდნავ ხვეული შეიძლება კონდეს. კი ბატონო, აქ მოგრძო თმები. კიდევ შეიძლება უყვარდეს აი ცეპების კეთება, შეიძლება ცეპი და ჯვარიც ეკეთოს, ნუ ამას არ აქვს მნიშვნელობა, შეიძლება ისეც ეკეთოს რაღაცა ცეპი, თვლებიანი ცეპი, რაღაცნაირი ტატილები რო ეძახოდნენ ადრე. ხო, ესეთი ადამიანი ხშირად იცმევდეს ფერად კაბებს. ესეც შეიძლება იყოს. კი ბატონო და აი თუ დააკვირდებით ამ ადამიანს ხელზე თითქოს რაღაცა ხელების თამაში უყვარს. აი ესეთი რაღაც ამოვიკითხე კიდევ. ნაკლებად არის თქვენთვის სანდო ეს ადამიანი, თუმცა ეს ადამიანი შეიძლება იყოს მარტოც იყოს. კი. ან დაშორებული, ან ქვრივი. ან შეიძლება გაშორებული იყოს. ხო. ანუ პარტნიორი ამ წუთას არ ყავდეს, ამიტომ ამ ადამიანს შურდეს თქვენი. ამ ადამიანის თვალი გცემთ თქვენ მეგობრებო, ეხლა დავაკვირდი ამას როგორი თვალი აქვს. აი აგერ როგორი თვალი აქვს. ხა, ეს ადამიანი კიდევ გთვალავთ თქვენი შურს, კი ბატონო. ხო, მეტი რა. იმედი აღწერე, ხო და ეს ამ ადამიანს შურს თქვენი. კიდევ ვინ ხართ თქვენ? ხო, ვინ ხართ თქვენ მეგობრებო და ის ადამიანები, ვინც მეგობრებო ხართ უკვე გაუცხოებული, აი ამ თუნდაც ამ ადამიანისთვის. ეს ადამიანი თქვენ უკვე ვეღარ გცნობთ. ეს ქალბატონი, მოდი ასე ვიტყოდი, კონფლიქტი მოგივიდათ თქვენ მასთან, მოდი ამასაც დავამატებ კი. თუ გინდათ რომ ამოიცნოთ ეს ადამიანი. გაუცხოება გაქვთ უკვე თქვენ ამ ადამიანთან, ეს ადამიანი უკვე თქვენთან არ არის, აღარ გაქვთ მასთან უშუალოდ კონტაქტი, თუმცა კი, კონფლიქტი გქონდათ მასთან. ჩემო ძვირფასებო. კიდევ ვინ ხართ თქვენ? თქვენ ხართ ძალიან ნასწავლი და გამოცდილი ადამიანები, თქვენი საქმის პროფესიონალები, აქ მაგის კარტით ყოლად არ ამოვიდა, მეგობრებო.
გიყვართ ეს შემოქმედება, ზოგს ხატვა გიყვართ, ზოგს სიმღერა გიყვართ, ზოგს რა გიყვართ, ვის რა გიყვართ, მეგობრებო, ახლა ყოლა რო არ ჩამოვთვალო, რაღაც თქვენი საყვარელი ჰობი გაქვთ. ძალიან კეთილები ხართ, პასუხისმგებლიანები ხართ. ხო, მოკლედ ძალიან ისეთი ადამიანები მიყურებთ, გულკეთილები. და თქვენ ხართ ახლა ის ადამიანები, ვინც ახალ მეგობრობას იძენთ, ახალ გზებს ეძებთ. გინდათ რომ იმედი დაიბრუნოთ და დაგიბრუნდეთ იმის იმედი რომ მეგობრებო თითქოს და თქვენი ცხოვრება შეიცვლება. გინდათ დაგიბრუნდეთ, არა, ეს ცოტა უფრო უხეშად ნათქვამია. თქვენ იმის იმედი გააქვთ, რომ ამ ახალი ნაცნობობით, ამ ახალი მეგობრობით, ამ ახალი რაღაც სიახლებით თქვენ ცხოვრებას შეიცვლით. ხო, მოკლედ იმედი გაქვთ ამის, კი. ამის მოლოდინში ხართ უფრო სწორად. ხა, კიდევ ვიხართ თქვენ და წარსულში გქონდა ძალიან დიდი იმედგაცრუება, კრიზისები, კონფლიქტები. მოკლედ ამ ყველაფერს თქვენ აარიდეთ თავი. ძალიან რთული იყო ამ ყველაფრიდან გამოსვლა, მაგრამ კი თქვენ უკვე ამას აუარეთ გვერდი მეგობრებო, რო იტყვიან, ჩაუარეთ უკვე. რთული იყო, მაგრამ მაინც ჩაუარეთ, გაცდით უკვე თქვენ ამ ყველაფერს და უკვე მიდიხართ იქითკენ, სადაც სიხარული და ბედნიერება გელოდებათ მეგობრებო. ხო. აი ეს იყო თქვენი მცდელობა. კი, და რაც ეცადეთ, იმას უკვე გადიხართ. იმიდან უკვე გადიხართ, იმ სიტუაციიდან უკვე გადიხართ. კი, მეგობრებო, ნამდვილად გადიხართ, მიდიხართ წარმატებისკენ, ქვემოდან არის წარმატების კარტი. მიდიხართ მოკლედ სიკეთისკენ, ასე რომ ყველაფერი გექნებათ კარგად, არი ნერვიულოთ ჩემო ძვირფასებო. ალბათ ასე იყო საჭირო, რაც იყო. ასე რომ არი ნერვიულოთ, თუ კი რაიმე ისე ვერ იყო, როგორც წარმოგედგინათ. გინდოდათ მეთქი, ეს ყველას უნდა, მაგრამ როგორც თქვენ წარმოიდგენდით თქვენს წარმოსახვაში, რაღაც ისე არ წავიდა, მეგობრებო, ასე რომ არა უშავს. ხო, კარგით, გავაგრძელოთ ახლა. მოგესალმებით ყველას. ვინც ახლა შემოგვიერთდით, უღრმესი მადლობა ყველას ჩემო ძვირფასებო. დღეს გვაქვს ჩვეულებრივი საჯარო ლაივი იმაზე თუ რასაც გვეტყვის კარტი. რასაც გვეტყვის კარტი და იქნება ეს თუნდაც ეს. ურთიერთობა. უბრალოდ ურთიერთობა პარტნიორზე არა. არ ჩავიფიქროთ პარტნიორზე მეგობრებო. ჩვეულებრივად რასაც გვეტყვის ურთიერთობის შესახებ ტარო, ის მოვისმინოთ და მივიღოთ, თუ გვაწყობს, მივიღოთ. თუ არ გვაწყობს და კიდევ არ მივიღოთ არც მაგაზე ვინერვიულოთ. ხო. მოკლედ დავიწყებ ეს ჯვარი რატომ მიგვიბრუნდა იქეთ? ეს აქეთ უნდა გვიყურებთ ეს. ჯვარი წყალობს ყველას ჩემო ძვირფასებო. ეს ისეთი ჯვარი არ გეგონოთ, საქართველოდან წამოღებული მაქვს, ნაკურთხია. კურთხევა მაქვს ამისი, ამას თან დავატარებ ყოველთვის. ყოველთვის დავატარებ მეგობრებო, თუ ჯიბით, თუ ჩანთით, გააჩნია სად მივდივარ და საჭიროების შემთხვევაში ყოველთვის თან მაქვს. კარგით, მოკლედ დავიწყოთ. დავიწყოთ ახლა, დავიწყოთ მეგობრებო. აბა რას გვეტყვის კარტი? ყველაფერი რასაც გვეტყვის კარტი. ჩვენი აწმყო და მომავალი, ჩვენი მომავალი. ჰა ბატონო. აი მეგობრებო, ჩვენი მომავალი. ჩვენი მომავალი არის ესეთი, რომ სიახლეები, რაღაც ახალის დაწყება, ახალის შექმნა, გამოგონება, წამოწყება, მოგება რაღაცის, შემოსავლები, მემკვიდრეობა, ვის რა გაქვთ, მეგობრებო, სადარდებელი და საფიქრალი. ვის რა გაქვთ? კიდევ, რა სიახლეები გველოდება? ხო. ხურეთ ახლა. მიჯაჭულობა და მოლაპარაკება. მეგობრებო, თუ კი აქ რაღაც არასასურველი სიტუაცია გქონდათ, აი არასასურველი სიტუაციაში, რაშიც გაქვთ ახლა თქვენ, აი რაღაც გაუგებრობა, არასასურველი მდგომარეობა, სიტუაცია, არაჯანსაღი სიტუაცია, რაშიც გაქვთ, იმ საქმეში გექნებათ მოლაპარაკება. ვის რა გაქვთ ახლა მეგობრებო, ზოგს სამსახურეობრივი აქვს, ზოგს ვიღაცის ვალი აქვს, ზოგს აქეთ აქ მოსაცემი. აი ხო ხვდებით, რასაც გულისხმობ, ვის პარტნიორი, ვის მშობლები, ვის მემკვიდრეობა, ვის მანქანა და ვის რა. ხო? აი იმ საქმეში თქვენ რაც გაქვთ, ეხლა გაურკვევლობა, ამასთან დაკავშირებით გექნებათ მოლაპარაკებები და ეს მოლაპარაკებები დასრულდება წარმატებით.
კი. აი ამ სირთულეებს გადალახავთ. გამარჯვება გელოდებათ თქვენს აი ამ სიტუაციაში, რაც ყველაზე მეტად გადარდებთ. კი. თუ რაც არ უნდა იყოს, არ აქვს მნიშვნელობა. აი ნებისმიერი მიმართულებით თქვენ გელოდებათ წარმატება. კიდევ. აბატონო, ახალი ალიანსები, ახალი რაღაც შემოსავალი, ახალი რაღაც იმედის დაბრუნება, მოულოდნელი საჩუქარი. კი, თუ ბიზნეს პარტნიორობა გქონდათ და რაღაც გაურკვევლობა გქონდათ, მეგობრებო, აქ გაერთიანება გექნებათ თქვენ საქმიანობაში, პარტნიორობის, ბიზნეს პარტნიორობის, ადამიანების თუ რაღაც წასული იყო ადამიანი თქვენგან, ამ ადამიანის დაბრუნება, კვლავ იმედი და გაერთიანება. ეხლა მეგობრებო, კიდევ გავიმეორებ, მე არ ვიცი ვის რა გაქვთ, იმიტომ რომ ყველას სხვადასხვა ინტერესი აქვს, ვის რაც გაქვთ, მეგობრებო, იმის გამართლება. ახალი გზების გამონახვა, ახალი ინტერესების გამონახვა და მოულოდნელი საჩუქარი. კითხვებზე პასუხი არ მაქვს. ხო, ის რასაც უთვალთვალებთ, ვისაც უთვალთვალებთ, რასაც უთვალთვალებთ, მეგობრებო, რაც ყველაზე მეტად თქვენს ხედველობაშია, თქვენს გეგმებშია, არ ვიცი რა არის ეს რა არის, ეს თქვენ ხართ. თქვენ ხართ ახლა რასაც ვიღაცას უთვალთვალებთ, რაღაცას უთვალთვალებთ, ვიღაცას ან რაღაცას, ხო? ზოგი პარტნიორს უთვალთვალებს, ზოგი ადამიანებს უთვალთვალებს, ზოგი მეზობელს უთვალთვალებს, ზოგს აინტერესებს სამსახურეობრივი რა ხდება, მიყურადებული ასე ყურით, როდის ახალ საფეხურზე დაგნიშნავენ, როდის რაღაც ახალს გაიგებთ და რაღაც მსგავსი მეგობრებო. ხო. კიდევ რა ხდება? რა იქნება ხვალ? რას გვეტყვის კიდევ კარტი? ხო, იმედი. ის რისი იმედიც გაქვთ, ის რისი რწმენაც გაქვთ, ის მნიშვნელოვანი გეგმები, ის რაღაც ბედნიერება, დაკმაყოფილება და ამავე დროს არის სიამოვნება, მოკლედ კმაყოფილი იქნებით თქვენი ამ ყველაფრით. მეგობრებო, ნახეთ? ამ მოლაპარაკებებით იქნებით კმაყოფილი, რაც მთავარია. იმას, რასაც მოილაპარაკებთ, იმას, რასაც გადაწყვიტავთ, იმას, რასაც შეთანხმდებით, ნებისმიერი მიმართულებით, ნებისმიერ ადამიანთან. არ დავკონკრეტდები, ეს თქვენ უფრო კარგად იცით, ის რაც ყველაზე მეტად გადარდებთ და განევრულებთ, ამასთან დაკავშირებით გექნებათ ძალიან დიდი კმაყოფილება და ბედნიერება. აბა კიდევ ნახოთ ახლა. კიდევ რა? კიდევ რა? ნუ ეს მეგობრებო, ეს შურიანი ადამიანი ხო? უყურეთ ახლა რა ხდება აქ? აქ ახლა უნდა რომ ამ ადამიანზე გვითხრას, წეგან ვინც აღწერე მეგობრებო. ეს ადამიანია რაღაც ახალ ინტერესს გამოიჩენს თქვენს მიმართ. დააკვირდით ახლა კარგად. ვინც წარსულიდან დაბრუნდება თქვენთან, ქალბატონი, ჩემო ძვირფასებო, ასე რომ დააკვირდით ამ ადამიანს. ეს არის ადამიანი, რომელიც იხედება ახლა შორს მჭვრეტელი ადამიანის შთაბეჭდილებას ტოვებს და ამ ადამიანს აქვს რაღაც შორეული გეგმები თქვენთან დაკავშირებით. ახლა უნდა რომ რაღაც ეს გაურკვეველი სიტუაცია თქვენ შორის მიაწყნაროს, მოაგვაროს. თითქოს თქვენთან ურთიერთობა დაიბრუნოს, შეინარჩუნოს თუ დაიბრუნოს, რაღაც შეთანხმებაზე წამოვიდეს, დაბროზე წამოვიდეს ეს ადამიანი, ხო, და ეს გამოუვალი სიტუაციიდან რაღაცაზე დაგთანხმდეთ, თითქოს თავი დაგიკრათ, დაგიხაროთ, ხო, რაღაც მოთანიეთ წამოვიდეს თქვენსკენ მეგობრებო. ეხლა ხვდებით ხო, რასაც ფიქრობს ეს ადამიანი, ხო? ამიტომ ეს ადამიანი ეცდება ახლა მეგობრებო, ნახეთ ქვემოდან რა კარტია манипуляციები. ესეთი манипуляციებით მეგობრებო თქვენსკენ დაბრუნებას, თქვენსკენ შემოbrunებას, რომ აი ბალანსი შეინარჩუნოს თავისი მეგობრებო, ფიქრობს მეგობრებო. ეს ადამიანი ფიქრობს რაღაცის დაბრუნებას. და რას ფიქრობს ახლა მეგობრებო? ეს ადამიანი ამბობს, რომ ის რაც მისი არავის დაუთმობს. რა არის მისი მე არ ვიცი, ეს თქვენ უფრო გეცოდინებათ. მაგრამ
მაგრამ ჩემო მეგობრებო, ხო, ფიქრობს, რომ დაიბრუნოს ის, რაც მას ეკუთვნის. ეს შეიძლება იყოს ფინანსები, ეს შეიძლება იყოს მემკვიდრეობა, ეს შეიძლება იყოს ნებისმიერი რაღაცა მეგობრებო. ხო, იმიტომ რომ განადგურებულია უამისოდ. ის რაც თქვენია და მას გონია რომ მისია. რაღაც ვერ გაგიყვიათ, რა ვერ გაიყევით მეგობრებო. არ ვიცი ვინ რა ვერ გაიყევით, მაგრამ ეს ადამიანი ფიქრობს, რომ დაიბრუნოს ის, რაც მას ეკუთვნის. მე არ ვიცი ახლა რაზე საუბრობს მეგობრებო, მაგრამ სავარაუდოდ თქვენ მიხვდებით. ხო. კიდევ ის რომ, ხო, მოჩვენებითი იქნება ეს ყველაფერი. მისი თქვენ ცხოვრებაში დაბრუნება მეგობრებო, იცოდეთ რომ ეს იქნება მოჩვენებითი. ხარბი ადამიანი, ეს არის მევახშე, წუწურაკი, უფულობის შიშიაკ, ადამიანს, რომელსაც უნდა ძალაუფლება, ადამიანს, რომელსაც უნდა თქვენი სტაბილურობის ამოყირავება მეგობრებო. ამობრუნება თქვენი სტაბილურობის, ასე რომ დააკვირდით და იფრთხილეთ, რომ ეს ადამიანი თქვენთან როდესაც დაბრუნდება, იყავით გაფრთხილებულები, რომ აი ამას ფიქრობს კი. თავისი ფინანსების დაბრუნებას ფიქრობს. შეიძლება თავისი პარტნიორის დაბრუნებას ფიქრობდეს. შეიძლება თავისი მემკვიდრეობა, არ ვიცი მეგობრებო, არ ვიცი, თქვენი შურს ამ ადამიანს შეიძლება არც არაფერი კონდეს დასაბრუნებელი, მაგრამ წართმევას ფიქრობდეს, კი? თვითონ ფიქრობს ასე, მე მჯერა რომ თქვენ მისი არაფერი გმართებთ, პირიქით. მეგობრებო, პირიქით, მას უფრო მართებს თქვენი, მაგრამ ნუ რა ვქნათ, ხო, ესე ფიქრობს თვითონ. თვითონ ესე ფიქრობს. ვაი, მისი საცოდავი დღე. არ გამოვრიცხა მეგობრებო, ეს შეიძლება იყოს თქვენი პარტნიორის დედა, ან თქვენი პარტნიორის ყოფილი პარტნიორი, ან ახლანდელი პარტნიორი. მეგობრებო, თქვენ სიტუაციას მოერგეთ, კი? თუ ეს პარტნიორს ეხება, ფიქრობს, რომ ეს პარტნიორი მას ეკუთვნის და მასთან უნდა იყოს. იმიტომ რომ თვითონ განადგურებულია და ფიქრობს, როგორ დაიბრუნოს. ფიქრობს იმას, რომ როგორ ამოგაყირავოთ თქვენ, როგორ თქვენ წაგართვათ და მან მიისაკუთროს. ხო, რაღაც ასეთი მეგობრებო, ესეთი, რადგან ეხლა დღეს გვაქვს მაინც ურთიერთობაზე საუბარი, კი, ესეთი შთაბეჭდილება დამჭა უკვე, მეგობრებო, ნახეთ, სად დაჯდა? ხა. შეიძლება იყოს დედაც, რომელსაც არ სიამოვნებდეს მეგობრებო. არის ეგოისტი მშობლებიც. კი ბატონო, რამდენიც გინდათ იმდენია მეგობრებო. ასე რომ манипуляციებს მიმართავდეს, შეიძლება მაგიებსაც მიმართავდეს მეგობრებო, არც ამას გამოვრიცხავ. ხო. მოდი ერთი მაინტერესებს ვკითხო, დაგიშავებს რამეს? აი თუ დაგიშავებთ თუნდაც მაგიებით რამეს. აი თუ დაგიშავდებათ რაიმე. აი თუ მისცემს სამყარო იმის უფლებას, რომ ამ ადამიანმა რაიმე დაგიშავოთ თუნდაც მაგიებით. ოხ, როგორ უნდა მეგობრებო, როგორ უნდა გამარჯვება. ეს ადამიანი ფულსაც არ დაიშურებს ამ ყველაფრისთვის. ეს ადამიანი თქვენზე ინფორმაციას აგროვებს. აი, გარწმუნებთ და უნდა რომ გაიმარჯოს ახალ გზებს, აი ახლებურად სულ ახალ რაღაცებს იგონებს მეგობრებო, იმისთვის რომ აი თავის მიზნებს მიაღწიოს, კი? თავისი იდეები განახორციელო, ძალიან ბევრი ფიქრები აწუხებს ამასთან შედარებით, დაკავშირებით და კი, ამ ყველა მეგობრებო, ეს ადამიანი ფიქრობს გამარჯვებას. ხო. დაგიშავებთ თუ არა რამეს? მაინც მინდა ვკითხო, უბრალოდ ხო. თუ დაგიშავებთ რამეს. ძალიან ბევრს იბრძოლებს, მაგრამ არა მეგობრებო. აქ წერია ბრძოლა, შრომა, შესრულება, სურვილები, რომელიც შეიძლება არ ასრულდეს. ამასაც ფიქრობს, რომ შეიძლება არ ასრულდეს. ძალიანაც კარგი. ძალიანაც არა მეგობრებო, თუმცა მაინც სპეციალურად გააგრძელებს. სპეციალურად აგრძელებს მეგობრებო, არ გამოდის, მანაც იცის რომ არ გამოსდის და მანაც იცის რომ არ გამოუვა, მაგრამ მაინც აგრძელებს მეგობრებო. ბევრჯერ გააგრძელებს კიდევ. კი მეგობრებო. განაჩენი, გადაწყვეტილება. ხო მეგობრებო. ძალიან იცდება, კი, ძალიან იცდება მეგობრებო. манипуляტორი ადამიანი ძალიან ეცდება, ყველაფერს გააკეთებს, მაგია, შავი მაგია, ყველაფერი წყევლა, კრულვა, რა ვიცი მეგობრებო, ამაში ფულსაც გადაიხდის და ფულსაც იხდის, კი, აი, აგერც ფული,
აი აგერც ფული, სუსულ ფულები, ფინანსებია მეგობრებო, ფულსაც გადაიხდის. იმის გამო რომ თავის საწადილს მიაღწიოს, კი. განაჩენი. რა გამოუვა მას ამიდან? ეს არის არაფერი მეგობრებო. უყურეთ, სამარეს ითხრის თავისი ხელით. ეს არის გზა, არჩეული თავისი გადაწყვეტილება, არჩეული თავისი გზა, რომელიც მიდის აი უფსკვლულამდე რო იტყვიან. თუმცა მას გონია რომ გაიმარჯვებს. მას გონია რომ გაიმარჯვებს. მას გონია რომ არა მეგობრებო, არა მეგობრებო. გამორიცხულია, არა. მას დაუბრუნდება ძალიან ცუდად ეს ყველაფერი. კი, სიყვარული უნდა ამ ადამიანს. ამ ადამიანს აკლია სითბო და სიყვარული. კი, შეიძლება დედაც იყოს, ძალიან ეგოისტი დედა იყოს, მეგობრებო. დედა იყოს. კი, დედა აკეთებს ამ ყველაფერს, მაგრამ რა გამოუვა? არაფერი მეგობრებო. არაფერი არ გამოუვა. მას რაც გამოუვა, მეგობრებო, არის ის რომ ძალიან გამოელევა ძალა. ხო, აი მამაკაცის გამო. მეგობრებო, თქვენ გამოვა ბრძოლა. აქ არის თქვენ გამობრძოლა. ბევრი შემთხვევაში შეიძლება სხვა რამეც იყოს, მაგრამ ხო, არის სიტუაცია, რომელთანაც არის ბრძოლა ურთიერთობისთვის. ბრძოლა დაშორებისთვის, ბრძოლა გადარჩენისთვის, ბრძოლა დაბრუნებისთვის და ეს ადამიანი ამ თავისუფლებებს ძალიან ცუდად იყენებს, მეგობრებო, ასე რომ იცოდეთ ეს ყველაფერი და გაითვალისწინეთ. ამ ადამიანს უნდა რომ დაისვენოს ბოლოს ყველაფრით, ეს არის დასვენების კარტი და ყველაფერს იმიტომ აკეთებს, რომ თუ პარტნიორის დაბრუნება უნდა დაიბრუნოს და დაისვენოს, თუ თქვენი მემკვიდრეობა უნდა, თუ თქვენი ფინანსები უნდა, თუ თქვენი სახლი უნდა, კარი უნდა, ნუ რაც უნდა, არ ვიცი, თქვენი განადგურებაც თუნდაც ყველანაირად და მერე დაისვენოს. საცოდავი მისი დღეი მეგობრებო. ხო, უბედური მისი დღე. კარგი, ყველაფერია, მაგრამ ეხლა მაინტერესებს მე. სამყარო რას ფიქრობს ამ ყველაფერზე მეგობრებო? აი, ძალიან მაინტერესებს სამყარო რას ფიქრობს ამ ყველაფერზე. სამყარო რას ფიქრობს ამ ყველაფერზე? ამ ყველაფერზე რას ფიქრობს სამყარო მეგობრებო და ეს ადამიანი თუ მოსასვლელია თქვენთან, მაინც თქვენთან მოვა. თქვენთან მოვა მეგობრებო. ხო. რაც არ უნდა მოაყირაონ, მაინც თქვენთან მოდის მეგობრებო. თქვენ თუ სურვილი გაქვთ ეხლა იმის თორე. უბრალოდ ამ ადამიანს კი არა და თქვენ გაქვთ იმის ფიქრი, რომ დააგვიანებს, ან უკვე დააგვიანა ამ ადამიანმა. ხო, ეხლა რაც მინდოდა მეთქვა. თქვენ თუ მიიღებთ ისა საქმე თორე. ხო. ამ ადამიანს უნდა, კი, მოვა თქვენთან მოვა. სამყარო რას ფიქრობს ამ ყველაფერზე? სამყარო რას ფიქრობს მეგობრებო და ეს არის პაუზა. ეს ურთიერთობა არის პაუზა. ეს თქვენ თუ ურთიერთობაზე ნერვიულობთ, არის პაუზა. ეს ადამიანი მაინც მოვა თქვენამდე. ეთყობა მოვა, უნდა მოვიდეს მეგობრებო. თქვენ მერე მიიღებთ თუ არა, ეს თქვენი გადასაწყვეტია უკვე. კარგით, ეხლა რა ვკითხოთ, მაინტერესებს. თქვენი პარტნიორის დამოკიდებულება ამ დროს, აი რა ხდება, რას ფიქრობს თქვენზე მეგობრებო? რას ფიქრობს მეგობრებო და ეცდება მანამ სანამ არ მიაღწევს თქვენთან ყველაფერს. იმას რომ სამართლიანად უნდა დაბრუნდეს, იმას რომ სამართლიანობამ უნდა იზეიმოს, იმას რომ თქვენ ელოდებით მას და ეს ადამიანი თქვენთან უნდა მოვიდეს. ესა სამართლიანი. რომ თქვენ მას დაელოდოთ უნდა ალბათ. ხო, კიდევ რა არის სამართლიანი? ხო, სამართლიანია ის, რომ თქვენ უნდა იყოთ ერთად მეგობრებო. თვითონ ფიქრობს ასე. დანარჩენი თქვენი გადასაწყვეტია. ხო. თვითონ ასე ფიქრობს. ეხლა მაინტერესებს, ვკითხო კარგად, თქვენ თუ უნდა ენდოთ ამ ადამიანს. თქვენ თუ უნდა ენდოთ ამ ადამიანს. თუ უნდა ენდოთ ამ ადამიანს. გაბრკოლებები და შეფერხებები, პრობლემები. თქვენ თუ უნდა ენდოთ ამ ადამიანს.
თქვენ მეგობრებო, კი, ძალიან ცუდად ხართ, თქვენი პოზიცია ესეთია. ძალიან ბევრ რაღაცას იხსენებთ ამ ადამიანთან დაკავშირებით. ეხლა ვის რა ურთიერთობა გქონდათ ამ ადამიანთან, მე არ ვიცი, მაგრამ წარსულს იხსენებთ თქვენს. თქვენ უნდა ენდოთ თუ არა ეს მაინც მაინტერესებს. თქვენთვის ეს ადამიანი უკვე გაუცხოებულია, ნდობა ეხლა თქვენი გადასაწყვეტია რამდენად ენდობით, მაგრამ თქვენთვის ეს ადამიანი ძალიან უკვე გაუცხოებულია. დაჟე შიში გაქვთ, შეიძლება მისი დაბრუნებისაც რომ იგივე არ განმეორდეს, ამასაც ფიქრობთ. კი, ძალიან არეულ და რეულები ხართ, ბევრი საკუთარ თავთან კონფლიქტობთ მეგობრებო, თუმცა იხსენებთ რაღაც წარსულს, კი. მაგრამ ვერ გადაგიწყვეტიათ თქვენს. თქვენს ვერ გადაგიწყვეტიათ. თქვენ გინდათ რომ ცხოვრება დაიწყოთ თავიდან, ახალი ფურცლიდან. ახალი ფურცლიდან, ხო, მეგობრებო. აი ამბობს კარტი იმას, რომ თქვენ გინდათ ახალი ცხოვრების დაწყება ახალი ფურცლიდან, სულ სხვანაირად, სულ სხვა ახალი მეთოდით, თქვენი გავლილი გამოცდილებით უკვე, თქვენი პასუხისმგებლობით, აი ვიმეორებ ისევ, რომ თქვენ ხართ ძალიან პასუხისმგებლიანები და კი, აი უკვე თქვენ ამ ადამიანს არა მეგობრებო, ეს არის თქვენი ცხოვრების ხელში აღება, ეს არის ის გზა, რომელიც თქვენ აირჩიეთ, ან აირჩევთ და მიგიყვანთ წარმატებამდე. თქვენი ცხოვრების თავიდან დაწყება სუფთა ფურცლიდან მიგიყვანთ წარმატებამდე. ხო, უნდა გაანოლოთ, მეგობრებო, ეს ყველაფერი, წარსული უნდა გაანოლოთ და ამ ყველაფერს უნდა შეხედოთ, აი როგორც ჩვენი ქუცურა პარტნიორები უყურებენ ცირკის მასხარასავით, აი ასე მეგობრებო, თითქოს არაფერი ყოფილა, თითქოს არაფერი მომხდარა, ნუ ეხ თუ გინდათ ეს პარტნიორთანაც ესე დაბრუნდით და გააგრძელეთ თქვენი ცხოვრება, ეს თქვენი გადასაწყვეტია, ამას თქვენ თუ კი იზამთ, ეხლა შევეკითხები კარტს რამდენად ღირს, ხო, თორე, ხო, თუ თქვენი ცხოვრების გაგრძელება გინდათ სრულიად მისგან მარტო და მოუკიდებლად, აი ესე შეგიძლიათ თქვენს დაივიწყოთ ყველაფერი და თქვენ ყველაფერი გამოგივათ, ისეც და ასეც მეგობრებო. კარგით, ეხლა მინდა ვკითხო კარტს. თუ კი თქვენ პარტნიორს დაუბრუნდებით, რა გამოვა? ისევ ფარულ ურთიერთობაში იქნებით, ისევ დაფარული რაღაცები ექნება თქვენს პარტნიორს, ისევ გაუგებრობა გექნებათ, ისევ რაღაცებს მოჩქმალავს, როგორც აქამდე, ისე კეთილსინდისიერად მეგობრებო, მოახერხებს ისევ და ისევ იგივეს გამეორებას. ხო, დანარჩენი თქვენი გადასაწყვეტია მეგობრებო. ეხლა მინდა მე ვკითხო, აი ამაზე. აი ამაზე მინდა ეხლა მე ვკითხო, ამ კარტს გადავდებ. და დარჩენილი ტაროს დასტით, აი ამაზე გავაგრძელებ ახლა. აი ეს რას გვეტყვის? არ დავარქმევ არაფერს. აი ეს სურათი რას ნიშნავს? პირდაპირ მოსახვევში. всё, ანუ კაცრად უნდა მოუხვიოთ, მეგობრებო, კუთხეში. აი პრямо за углом, ხო? აი უცებ მოუხვიეთ და რა მოხდება? მეგობრებო. აი რა მოხდება მეგობრებო? აი ამიტომ მიყვარს ეს დასტა. სასწაულია უბრალოდ. რა მოხდება და დამთავრდება თქვენი ღამის უძილობა. დამთავრდება თქვენი ნერვიულობა. დამთავრდება თქვენი წარსული. წარსული დამთავრდება მეგობრებო და ამ კარტს აგერ აქეთ გადავდებ და აქ გავაგრძელოთ ასე. მეგობრებო, რა მოხდება? უცებ რომ ამ ყველაფერს დაასრულებთ და всё უცებ აი მკვეთრად რომ აი всё მოუხვიეთ მეგობრებო. და მეგობრებო, თქვენი პასუხი. სამყარო და აი თქვენი ცხოვრება. მეგობრებო. ხო, აი იმ ყველაფერს თუ ესე უცებ როიტყვენ მოგხისტავთ და გააქრობთ თქვენი ცხოვრებიდან ამ წარსულს. მეგობრებო, თქვენი ცხოვრება. ზუსტადაც, რატომაც არა. წარსული რო კარგი ყოფილიყო, წარსულში არ იქნებოდა მეგობრებო, არ დარჩებოდა. აი ასე. კიდევ რას გვეტყვის? აი ამაზე რას გვეტყვის? ნუ რა ვქნა, ეს არის მოულოდნელობით სავსე ცხოვრების შემოbrunება თქვენსკენ. 360 გრადუსით, თუნდაც 380-ით, რაც გინდათ. ეს არის ახალი პარტნიორი, ეს არის ახალი ამბები, ეს არის ალიაკუთი, ზუსტად იმ კუთხეში მოხვევით, მოულოდნელი ვოიაჟი გამონათება თქვენ ცხოვრებაში, რომელიც მეგობრებო, აი არ ვიცი, სასწაული იქნება თქვენთვის.
ხო, ეს იქნება აქტიური ადამიანი, ეს იქნება პრაქტიკული ადამიანი, ეს შეიძლება იყოს ბიზნესმენიც, ეს ადამიანი, არ ვიცი, შეიძლება ბევრმა თხოვეთ უფალს, რომ ისეთი ვინმე შეგახვედრათ ცხოვრების გზაზე, რომ თქვენი შესადარი იქნებოდა ან რაღაც მსგავსი, რა თხოვეთ უფალს, არ ვიცი, მეგობრებო, ეს თქვენ უფრო კარგად გეცოდინებათ. ხო, ანუ მე ვამბობ იმას, რომ ეს არის ის, რაც თქვენ ყველაზე მეტად გინდოდა და უფალს თხოვდით. პარტნიორს, აბატონო, ესაა თქვენი პარტნიორი. ეს იქნება ადამიანი ბიზნესმენი, ამ ადამიანს ექნება თავისი საქმიანობა, ეს ადამიანი ხშირად გადაადგილდება, ამ ადამიანს ყავს 2 ტრანსპორტი, შეიძლება ყავდეს 2 შვილიც, ამ ადამიანს შეიძლება ქონდეს რაღაც ფორმასთან დაკავშირებული თავისი საქმიანობა, კიდევ შეიძლება იყოს ძალიან სამართლიანობის მცოდნე ადამიანი. ექსპერტი შეიძლება იყოს თავისი გავლილი ცხოვრებით, მეგობრებო, ამ ადამიანს ვერაფერს ვერ გამოაპარებთ, გამოხედვასაც კი. მოდი ასე ვიტყოდი, მივესალმები, მეგობრებო, აი ზუსტადაც. ხო, მოკლედ ეს ადამიანი გამოგიყვანთ ამ ნებისყოფობიდან და ამ წარსული გამოცდილებიდან და ამ წარსული არეულობებიდან, თქვენ გაქვთ გეგმებზე გული აცრუებული, მომავალზე გული აცრუებული გაქვთ, ძალა აღარ გაქვთ, მეგობრებო, რა თქმა უნდა, ეს წარსულიდან მოდის. კიდევ ხო, ეს არის კოშკი, ნგრევა და ახალი დაწყება. ეს არის სრულიად ახალი პარტნიორი, რომელიც შემოვა თქვენ ცხოვრებაში. ეხლა აქ ვინმე დამიწყოთ ის, რომ ან ბევრმა იცის შვილებიანი ვარ და არავინ შემომხედავს და ან მამაკაცები რო წერენ შვილებიანი ვის, მეგობრებო, შვილი სირცხვილი არ არის. თუნდაც 5, რა პრობლემაა? ადამიანს როდესაც უნდა იფხარ, აი ზუსტად იმ 5 შვილით მიგიღებს. ასე რომ ეს არის ახალი ცხოვრების დასაწყისი, ეს იყო თქვენი რთული ცხოვრება იყო იმისთვის, რომ ამ ცხოვრებისთვის მოგამზადოთ სამყარო, აი სამყარო ჩაირია ამ ყველაფერში, მეგობრებო. აი ზუსტად სამყარო ჩაირია ამ ყველაფერში, იცოდეთ? არაფერი ისე არ ხდება. შემთხვევითობით არაფერი არ ხდება. სამყარო მიცის ყველაფერი ძალიან კარგად. ამიტომ ეს არის ძველი ცხოვრების დასასრული და ახალის დასაწყისი. ისე აღარ იქნება როგორც ადრე. ისეთი პარტნიორი აღარ იქნება როგორც თქვენ გგონიათ. მეც მინდა ამის დაჯერება თქვენთან ერთად. ხო. კიდევ 2 კარტია მომყვა. მეგობრებო, თქვენ არ გჯერავთ ამ ყველაფრის. ძალიან ცუდი აზრები გაწუხებთ. ემალებით, თქვენ ამ ადამიანს დაემალებით. ხო, თუ არა და მეგობრებო, მოდის, მეგობრებო. რა ვქნა, მოდის ეს ადამიანი. ამ ადამიანს თქვენ გვერდს ვერ აუვლით. ვერავითარ შემთხვევაში. ამ ტკივილიდან და ამ განცდებიდან გამოგიყვანთ ეს ადამიანი, მეგობრებო. აი ამ კაცს დავტოვებ აქ, რომ მოდის. თქვენ ამ ადამიანს გვერდს ვერ აუვლით. მეგობრებო, მოდის. ფინანსებით მოდის, აყვავებით მოდის, მატერიალური სტაბილურობით მოდის, სულიერებით მოდის, აი სიმდიდრე და ბედნიერებით მოდის. აი ჩათვალეთ, რომ იღბალი გქონიათ, მეგობრებო. ეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში რომ შემოვა, ხო? ამ თქვენ წარსულზე იტყვით, რომ ვაიმე რა სულელი ყოფილ ვარ, აი თურმე როგორი ბედი მქონიაო და ის სად ის და სად ეს, ასე იტყვით, არც რას ვიკლავდი თავსო ამას იტყვით, მეგობრებო. აი დედას გეფიცებით. კი. აი ამას იტყვით. ფინანსებით მოდის ადამიანი. ცხოვრებით მოდის, მეგობრებო. ამ ადამიანთან თქვენ გელოდებათ უზრუნველი ცხოვრება. უდარდელი უზრუნველი ცხოვრება. კი. კიდევ უარი, თუმცა თქვენ მოგიწევთ რაღაცაზე უარის თქმა. მე არ ვიცი ეს რა არის, რა იქნება. მაგრამ აქ შეიძლება ერთი რაღაცა თქვენ დასათმობი გქონდეთ, რაღაცაზე უნდა თქვათ უარი. ეხლა გეტყვით, მეგობრებო, რა იქნება? თუ მწეველი ხართ, უნდა დაანებოთ თავი. თუ რაიმე მამნეჩვევები გაქვთ, აი გამორიცხულია, ჩემო ძვირფასებო, აქედანვე იცოდეთ. უარის თქმა მოგიწევთ რაღაცაზე და ეს რაღაცა რა არის, თქვენ გეცოდინებათ. მე არ ვიცი. თუ ზედმეტად მოხდილის ჩაცმა გიყვართ,
თუ მოკლეს ჩაცმა გიყვართ, თუ გამომწვევად ჩაცმა გიყვართ, თუ სიგარეტის მოწევა გიყვართ, თუ დალევა გიყვართ, თუ ზედმეტად დროს ტარება გიყვართ, თუ კაფეში სიარული, კაფე-ბარები გიყვართ, ღამის კლუბები, აი არ ვიცი მეგობრებო, თამაში გიყვართ, რა გიყვართ? მავნე ჩვევები რა გაქვთ? ხო, ეს ერთი. ერთი არ იყო ეს ბევრი იყო, ხო. და კიდევ, თუ თქვენ აი მეგობრებო, წარსულ პარტნიორთან რო იყავით, იგივეს ამასთან ვერ გაიმეორებთ. ბილწ სიტყვაობა, რაღაც არასწორი შეპასუხება, არ ვიცი მეგობრებო, არ ვიცი, მაგრამ რაც გყავდათ თქვენ პარტნიორი და როგორც იქცეოდით, ამასთან ისე ვერ მოიქცევით. დანარჩენი არ ვიცი. ეს არის რადიკალურად განსხვავებული ადამიანი. საერთოდ აი თქვენ ცხოვრებაში რო არ ყოფილა ისეთი ადამიანი და თმები ყალზე მიდგება ეხლა ისე ვარ. ხო, და ეს იქნება ადამიანი სულ სხვა სამყაროდან, სულ სხვა კონტინენტიდან, სულ სხვა სფეროდან, სულ სხვა განზომილებიდან, სულ სხვა გაგებით, სულ სხვა ადამიანობით, სულ სხვა შეხედულებით, რადიკალურად სხვა. ეს იქნება ინაპლანეტელი ადამიანი მეგობრებო. მეც გაოცებული დავრჩი ახლა, პირი დამჩაღია. ხო. პირი დამჩაღია. კი, და ეს ადამიანი არის ის ვინც ტრანსფორმაციას გაგატარებთ ოღონდ კარგი გაგებით. საერთოდ შეგცვლით რადიკალურად, აი მეგობრებო, რაც ჩამოვთვალი, ხო? აი ზუსტად ისეთივეს გაგხდის თვითონ. აი ესეთი იქნება თქვენი ახალი პარტნიორი. ზეაღმატებული. უცხო პლანეტელი შედის, მოდის კი? უცხო პლანეტელი მოდის კი? აი ჩათვალეთ რომ არის უცხო პლანეტელი. კი, მეგობრებო. აი ეს ისა ზუსტად ვარსკვლავი ჩამოვარდა ციდან და ჩაიფიქრეთ სურვილი მეგობრებო. აბატონო. ოღონდ ჩვენ ვიცით რომ ყველაფერი არ ხდება ისე გაცვლა გამოცვლის გარეშე სამყაროში მეგობრებო, ასე რომ თქვენც რაღაცის დათმობა მოგიწევთ. ესე შეიძლება ამ ადამიანს არ უნდადეს რომ თქვენ იმუშაოთ. თუ დაკავებული ხართ და მუშაობთ, ამ ადამიანმა შეიძლება გითხრათ რომ მე უზრუნველყოფ ყველაფრით დაჯექი სახში და всё. ხო, არ ვიცი მეგობრებო, არ ვიცი. ესეც თქვენი გადასაწყვეტია, რას დათმობთ და რას არ დათმობთ. მაგრამ უარის თქმა მოგიწევთ რაღაცაზე. ხო და ჩაფიქრებულია. ძალიანაც კარგი, რამდენს ბევრს აწყობს მაგალითად ესეთი სიტუაცია. მე პირადად არ მაწყობს. მე არ მოვაწერ ესეთ რამეზე ხელს. აი სახში დაჯდომაზე ხელს არ მოვაწერ. შეიძლება რელიგიის შეცვლა მოგთხოვოს ადამიანმა, მე ამაზე ხელს არ მოვაწერ. ხო, ესე შეიძლება იყოს. თუ სხვა რელიგიის წარმომადგენელია, თქვენ ხართ ახლა ქრისტიანები და ეს შეიძლება იყოს მუსლიმანი, ან არაბი, ან შეიძლება შეიძლება არაბიც იყოს მეგობრებო და ჩადრი დაიხურეო გითხრას, დაიხურავთ და ივლით მეგობრებო. კარგად დაფიქრდით. მეგობრებო. ყველასთან ასეთი არ მოდის. ზოგთან განსხვავებული რაღაც მით მოდის მეგობრებო ხა. ხო გეუბნებით ვისთან როგორ ძალიან ბევრი მსმენელია, ამიტომ თქვენ სიტუაციას მოირგეთ, მაგრამ არის ისეთი რაღაცები, რისი დათმობაც მოგიწევთ. უარის თქმა რაღაცაზე. არ ვიცი რაზე. ზოგს რელიგიაზე, ზოგს მოწევაზე, ზოგს თამაშობაზე, ზოგს სამსახურზე, ვის რაზე მეგობრებო ეხა, ვინ რას აკეთებთ ზე გადაჭარბებული, არ ვიცი. ეს პარტნიორი ესეთია, მას აქვს კიდე მას ექნება რაღაც თავისი რა ქვია მაგას და მეგობრებო. კანონები, მოდი ასე ვიტყოდი. ხო, ეხლა ესეთი კანონები ექნება და თავისი წესები ამ ადამიანს. არ ვიცი ახლა რამდენი შეძლებთ ამ ყველაფერს. კარგად დაფიქრდით. ხო. ხო, აი ზუსტად მანდ ვართ ანა მარია. აბა რა, ჩადრით ვერ ვივლი, მე ვერ ვივლი ჩადრით. მე რელიგიას ვერ შევიცვლი. მე სხვის დაკრულზე ვერ ვივლი. მე ჩაკეტილი ცხოვრებით ვერ ვიცხოვრებ, ისე რომ მე რაც არ უნდა მილიარდელი პარტნიორი შემხვდეს, ხო, შეიძლება მიწერია თქვათ და გამორიცხულია რომ მე არ ვიმუშაო. აი გამორიცხულია მეგობრებო, ესეთ რაღაცაზე ხელს არ მოვაწერ, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რომ მე ვარჩინო ოჯახი ამ ყველაფრით.
არა, მე ჩემთვის მინდა რომ უბრალოდ ვიმუშაო და ვიყო დაკავებული. ხო რა ვიცი ვის როგორ მეგობრებო. ასე რომ ეს არის თქვენი ტრანსფორმაცია და თუ თქვენ ამ უყურეთ ხა თუ თქვენ ამ ტრანსფორმაციას როგორც მას უნდა ისე გაივლით და გაატარებთ, ხო აი ახლა ნახეთ უბრალოდ ერთი წუთით ვერიფიკაციას მთხოვს ეკრანი სავარაუდოდ, მეგობრებო და გავაგრძელებ რისი თქმა მინდა. ერთი წუთით მეგობრებო. ხო, ნახეთ რისი თქმა მინდა. აი ჩადრი ვახსენეთ და აქაც ჩადრიანი ახატია. ხო. არ გამოვრიცხავ რომ იყოს ეს ადამიანი სხვა რელიგიის წარმომადგენელი. სხვა რელიგიის წარმომადგენელიც და კი, თუ კი თქვენ ამ ყველაფერს არ ვიცი დათანხმდებით, არ ვიცი ამ ოქროს გალიას, მოდი დავარქმევ ასე, ეს თქვენი გადასაწყვეტია, თორემ მე არა მეგობრებო. მე არ დავთანხმდები. გამორიცხულია. ეს ჩემთვის არის კატასტროფა. ზოგიერთისთვის იქნება კატასტროფა, კი. ზოგიერთისთვის ეს იქნება აი მიუღებელი, კი. ბევრისთვის მიუღებელი იქნება და ზოგიერთისთვის მიღებული. ვინც მიიღებს ამ შემოთავაზებებს, ეს ადამიანი პასუხისმგებლობას აიღებს. ვინც არა და არა მეგობრებო, თქვენი გადასაწყვეტია. ყველა ვერ მიიღებს. კი, იმიტომ რომ ჩემთვის მიუღებელია ესეთი რაღაცა. ხო, პირფერობა, ესეთი რაღაცები მე არ შემიძლია თვალი დავხუჭო ის რაც მე არ მიმაჩნია სწორად, ამიტომ ამას ვერ ვითამაშებ ამ როლს. ამიტომ აქ არის პირფერობა, ხო, ვერ ვიპირფერებ მეგობრებო. იმის გამო რომ მე რაღაც სიმდიდრეში და ქონებაში ვიცხოვრო, იმას რასაც ვერ გავაკეთებ, ამ ყველაფერს ვერც ფულის გამო გავაკეთებ, ასე რომ არ მინდა მეგობრებო. მე პირადად არ მინდა მეგობრებო. კი, ბევრი ეცდება, მაგრამ არ გამოუვა. ესეც მესამე შესაძლებლობებიც არის ისეთი, რომ ბევრი ეცდება და არ გამოუვა. ანუ უყურეთ, ერთი კატეგორია დათანხმდება, მეორე კატეგორია არ დათანხმდება. მესამე კატეგორია უყურე რას იზამს დათანხმდება, მაგრამ ვერ შეძლებს. ხო და ეხლა არ ვიცი, მეგობრებო, გააჩნია. ასე რომ ესეთია ეს ყველაფერი. ხო, ცოტა საინტერესო იყო, თუმცა, ნუ რას ვიზამთ. რას ვიზამთ, ჩემო ძვირფასებო? ვინც დათანხმდება ღმერთმა ხელი მოუმართოს, ვინც არ დათანხმდება და ღმერთმა გაუმარჯოს და ხო, ასე ყველას გაუმარჯოს თავის საქმეში, ჩემო ძვირფასებო. ეს ყველა თითოეული ჩვენთაგანის გადაწყვეტილება, განაჩენია, ვისაც რა გვინდა იმას გადავწყვიტავთ, ასე რომ ამაში ვერავინ ვერ შეგვიშლის და ვერ შეგვეწინააღმდეგება და ვერ დაგვაძალებს ძალით არაფერი არ იქნება მეგობრებო. აი ასე. მოკლედ ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ლაივი. ეხლა მინდა ვკითხო ამასთან დაკავშირებით ასტრაბარათს. ხო, მოდი იმ შემთხვევაში მეგობრებო, თუ კი არ დავთანხმდებით, არ დათანხმება მაინტერესებს. ხო, აი ამ ადამიანს როდესაც გაიცნობთ და ესეთ წინადადებას წამოგიყენებთ, ხო, გადაწყვეტილების წინაშე დაგაყენებთ. მე პირადად საკუთარ თავს ავირჩევ, არანაირი გადაწყვეტილება სხვა, საკუთარი თავი მირჩევნია და ჩემი ცხოვრება, ჩემი სიღარიბე, ჩემი ღარიბული ცხოვრება მირჩევნია მეგობრებო. ხო, აი ნახოთ ეხლა, არ თქმის შემთხვევაში, აი ეს ადამიანი რას იზამს? მაინტერესებს, ასტრაბარათები რას გვეტყვის? ოხ, მეგობრებო. აი ხო გეუბნებით, ეს არის ადამიანი ჯერ ეჭვიანი. ბევრთან ეჭვიანი. ხო, ეხლა ამდენ პრეტენზიას რო წამოგიყენებს ადამიანი, ის თავისთავად ეჭვიანია მეგობრებო, ეხლა სხვანაირად არა. ხო, შეიძლება კონდეს ეჭვის რაღაცა კი.
მერე მეორე კიდევ აქ არის წესრიგის წესრიგი. შეიძლება წესრიგის მოყვარული ადამიანი იყოს, ხო, თავისებური წესრიგი კონდეს ამ ადამიანს, რა თქმა უნდა, ხა სხვა რელიგია თუ იქნება, თავისებური წესები და კანონები ექნებათ ამ ადამიანს. უეჭველი მეგობრებო, პირველი კარტი კანონების და წესრიგისაა. და შეხედეთ ახლა აქ, შეხედეთ ახლა როგორი მუსლიმანური რაღაცები მეჩეთი, სინაგოგა, თურქული საკრავი, მუსლიმანური საკრავი, უпростоრად არ დავარქმევ თურქულია თუ არაბული, მაგრამ ხო აი ესეთია რაღაცა. კი ბატონო. უეჭველი რელიგიური სხვაობა მეგობრებო. ქრისტიანობა არ არის. დანარჩენი არ ვიცი ხა რელიგია. ხო, და ცოტა ჯიუტიც იქნება ეს ადამიანი თავისას არ დათმობს, არ გადავა თავის წინადადებას იცოდეთ მეგობრებო. ხო, მოდი ვკითხოთ კიდევ. აი რას იზამს უარის შემთხვევაში და არ გადავა თავის წინადადებას. არა მეგობრებო, აი ნახეთ ესე კრეატიული ადამიანია სხვათა შორის, ესე ჩამოწერილ თავის წიგნებს, ესე მეგობრებო, ჩამოწერს თავის ან დაგიწესებთ რაღაც კანონებს ეს ადამიანი და ესე გაჩვენებთ და წარმოგისახავთ ესე. ეს ასე მინდა. ეს ასე ხდება. აი ვერ ხვდები მეგობრებო, როგორ მინდა რომ ზუსტად მოვიტანო, თუ მომაქვთ თქვენამდე ისიც იმედია მომაქვთ. ხო, თავისებურად კითხულობს ამ ცხოვრებას ეს ადამიანი. ამ ადამიანს აქვს თავისი კანონები. ხო, შეიძლება დადიოდეს ბრონი ჟილეტით. აი ესეთ ფორმით დადიოდეს შეიძლება, მეგობრებო. ორივე კარტი ფორმიანისაა. ხო. უეჭველი ეს არის, ეს ქრისტიანი არაა. ეს ადამიანი ქრისტიანი არ იქნება, მეგობრებო, იცოდეთ. ხო. ქრისტიანი არ იქნება. ნუ ახლა ვინც მუსლიმანური რელიგიის წარმომადგენელია, ის მიიღებს მაგალითად მეგობრებო, რატომაც არა, ახლა დაუკვირდით თუ არ მიიღებს მუსლიმანური რელიგიის წარმომადგენელი ადამიანი ამ ადამიანს მიიღებს, არ გაუჭირდება მისი ცხოვრებით ცხოვრება მეგობრებო. კი, გარწმუნებთ. გარწმუნებთ კიდევ. უარის შემთხვევაში. ოხ მეგობრებო. უარის შემთხვევაში ეს ადამიანი წავა მაგიაზე. აი პასუხი. აი მესმის პასუხი. აბატონო პასუხი. უარი მიუღებელია მისთვის. მოგეწონათ? წამსვლელია ყველაფერზე მაგიაზე. იმიტომ რომ ეს ადამიანი თქვენ იმედებს გააცრუებს სამაგისოდ. იმიტომ რომ თქვენ არ მიიღებთ ამ ადამიანს, თქვენ ხო, ბევრი ახლა ქრისტიანს ცოტა გაუჭირდება, გავიმეორებ, ახლა მე არ მიყვარს რელიგიაზე საუბარი, მაგრამ ხო, ახლა უბრალოდ ყველა სარწმუნოებას თავისი წესები და კანონები აქვს. ქრისტიანი ადამიანი მუსლიმანურ სამყაროში ცოტა რთულად შევა, ან და პირიქით მუსლიმანი ქრისტიანულში რთულად შევა, მაგრამ მუსლიმანური ცხოვრება ქრისტიანულთან ცოტა რთულია, ამიტომ მეგობრებო, რაღაც იმედგაცრუებულად იგრძნობთ თავს. ეს ადამიანი თუ კი შემოგთავაზებთ რელიგიის შეცვლას, ამას შეურაცხყოფად მიიჩნევთ თქვენ და რა თქმა უნდა 1000%-იანი ვარ, მეც რომ შეურაცხყოფად მივიჩნევ, იმიტომ რომ რატო უნდა შევიცვალო რელიგია, თუ უყვარვარ ადამიანს ესეთი მიმიღოს, როგორიც ვარ, მე ჩემი მოსაზრება მაქვს. ამიტომ ჩემო მეგობრებო, კი, ეცდება ეს ადამიანი, ეცდება, კი. იმიტომ რომ თქვენ ხართ ესეთი, წარმოიდგინეთ და ესეთი ადამიანის დათმობა მას ძალიან გაუჭირდება. ერერა რო ქრისტიანია. ხო, გაუჭირდება ძალიან. მას დათმობა ამისი. კარგით, კიდევ ვკითხოთ კარტს. უარის შემთხვევაში რას იზამს ეს ადამიანი? თქვენგან უარის შემთხვევაში. ხო, აი მეგობრებო. რას იზამს და? აი ამას იზამს ასე. გაბრაზდება. გეუბნებით. სხვერპს შეწირავს. აი როგორც ცოდნიათ ხოლმე, კი. რაღაცას გაიღებს დიდ თანხას. რაღაცას შეწირულობას გააკეთებს. უფალ შეწირავს დიდ აი ძალიან დიდ რაღაცა შეწირავს უფალს და ეტყვის რომ მოყოთ მე შემისრულე და მე შევწირავ მთელ ნახევარ ჩემ ცხოვრებას. აი რაღაც ასე იზამს მეგობრებო, კი.
ესეთ რაღაცას გააკეთებს ეს ადამიანი. იმიტომ რომ ამ ადამიანს ფინანსები აქვს, ფულში არ უჭერს. ძალიან კარგადაა. იცით ხო, ბიზნესმენები ყოველთვის ესეთი წარმოსადეგი ადამიანები ყოველთვის აკეთებენ ესეთ რაღაცას, რაც მათ უნდათ რომ სურვილი აისრულონ, ყოველთვის შემოწირულობას აკეთებენ კი. ისედაც ქველმოქმედებას ეწევიან მეგობრებო. კი, ამიტომ ამას გააკეთებს. აი მესმის ბრძოლა, კიდევ რას გააკეთებს უარის შემთხვევაში. აბა მეგობრებო, ხა კატა უკაყავს აგერ კუდის მოკიცინე მეგობრებო, რა თქმა უნდა. ამ ყველაფერს გააკეთებს ყურადღებით. კი. ყურადღებით გააკეთებს ამ ყველაფერს, გეუბნებით მეგობრებო, ეს ადამიანი ყველაფერს გააკეთებს. დაგაკვირდებათ. ცოტა ხანი და ამ დაკვირვებაში მეგობრებო, ეს ადამიანი მოკლედ ისეთ რაღაცას მოიფიქრებს, რომ არ ვიცი. უარის შემთხვევაში. ხო, შეიძლება მოიფიქროს რაღაც კეთილშობილური საქციელები. ხო, აი რაღაც შეიძლება მოგისყიდოთ. ხო, თუ ისე არ გამოუვა ასე. რაღაც გიყიდოთ, რაღაც დაგასაჩუქროთ, რაღაც აი ხო მოგისყიდოთ. ხო, იმიტომ რომ ეს არის კეთილშობილების ბარათი. შეიძლება დაგპატიჟოთ სადმე გემზე, სამოგზაუროდ. აი რაღაც ისეთი რაღაცა გაგიკეთოთ მეგობრებო ამ ადამიანმა, ხო? ხო, ეს ადამიანი ისეთ რაღაცას მოიფიქრებს, რომ ეცდება თქვენს მოსყიდვას, რო ვთქვათ. ყველანაირად. ასე რომ ყველაფრისთვის იყავით მზად. შეიძლება დაგპატიჟოთ სამოგზაუროდ. ხო, შეიძლება გიყიდოთ რაღაც საჩუქარი გაგიკეთოთ. აი ეს კეთილშობილებაა. ხო, ამიტომ რაღაცას იზამს კი. ან სადმე დასასვენებლად დაგპატიჟოთ. რა ვიცი მეგობრებო, რა ვიცი. ხო. თამარის არ ყოს, ვიცი. რა ვიცი. ხო. დამოუკიდებლობა. ეს კარტი არის დამოუკიდებლობის. ხო, ეს ადამიანი შეიძლება დაგპირდეთ მაგ დამოუკიდებლობას, მაგრამ მეგობრებო, მე ამოვიღებ კიდევ კარტს, ამას დავადგენ ახლა, ხო. შეიძლება იმისთვის რომ თქვენ მოგისყიდოთ, ოღონდ დაგთანხმდებათ ყველაფერზე მეგობრებო. დამოუკიდებელ ცხოვრებაზეც დაგთანხმდებათ. შეიძლება ამ ადამიანმა ყველაფერზე მოგიწეროთ ხელი თავში. იფრთხილეთ თავში. ხო. მაგრამ ხო, უყურეთ ახლა მეგობრებო, აი დედას გეფიცები შეიძლება გავგიშდე. ხო, ეს ადამიანი დაგპირდებათ თავისუფლებას, ეხლა საჭიროება მოითხოვა რომ კარტი დავამატო. დამოუკიდებელ ცხოვრებას დაგპირდებათ, გეტყვით რომ არ შეგსხუდავთ. ანუ არაფერს არ დაგაძალებთ. ანუ ხო, ჩვეულებრივად იცხოვრებ. ქრისტიანი ხარ, ქრისტიანულად იცხოვრებ. კაი, ვთქვათ, არ დაგაძალებთ რელიგიის შეცვლას და იცხოვრებ ქრისტიანულად, გეტყვით, მაგრამ მეგობრებო, და ამ ყველაფერს მეგობრებო, ეხლა გააკეთებს და დაელოდება შედეგებს თქვენგან თუ რას დათანხმდებით მეგობრებო. ხო, აი რას დათანხმდებით? ამას შემოგთავაზებთ ესეთ რაღაცას კი თვითონ. აი ამასაც იკადრებს. ხო. გაანალიზებს ყველაფერს და ამ ყველაფერს ისე გააკეთებს. კაი, თქვენ რა მე მეგობრებო, ხო, თქვენ ენდოთ უნდა ამ ადამიანს? რა საინტერესო პარტნიორი, ანუ რა ვქნათ მეგობრებო, ხა, რა ვქნათ. ისეთი ხიბლიანები ხართ და ისეთი მომხიბვლელები ხართ, რომ ხო, ეშმაკებიც მოდიან თქვენთან, რა ვქნათ. აბა რა. ხო. ეშმაკიც ცუდუნებაში შედის მეგობრებო. რა გავაკეთოთ ახლა? ეხლა მაინტერესებს ამის პასუხი. აი ამის პასუხი მეგობრებო, რომ ამას რომ იზამს ახლა ადამიანი, აი რა შედეგს დაელოდება. რა შედეგს? ოი დედიკო. ხო,
ხო, ეს იმის შედეგია მეგობრებო, რომ რაღაცას დაიწყებს, რაღაცას გახსნის, რაღაცას ახალს წამოგეუბნებით ეს ადამიანი, მეგობრებო, თუ კი თქვენ არ დათანხმდები და არაფერი არ გამოვა არც ისე არც ასე, ეს არის, აი ხედავთ, ამ ადამიანს ყველაფერი მომზადებული აქვს, ყველაფერი გათვლილი აქვს, ეს არის მომზადებული ყველაფრისთვის, უბრალოდ დაწყება უნდა და всё. და აქ ხედავთ ახლა რაც არის. ბალახეულობა, სანთლეულობა, შელოცვილი წყალი, ლოცვების წიგნი, ხმალი, ხანჯალი, ნემსი, მახათი, პაპიროსის კაღალდი. ნარმა, მიტკალი, რა გინდა მითხარი? ა ბატონო, რა მინდა? მე არაფერი მინდა. ამას უნდა. ხო. ხო, აი ამას უნდა. აბა რა გეგონათ თქვენ? ესეთ ადამიანებს ახლა დაგთმობთ ვინმე? მე არ დაგთმობთ, მაგალითად, მეგობრებო. რა ქნას ახლა მოუნდა. მოუნდა და იზამს კიდევაც. აბა რა, გაჯადოებს. ქვემოდან რა კარტია? მეგობრებო, დედას გეფიცებით თუ ტყუოდე. ეს ადამიანი ჯადოზე წამსვლელია, იცოდეთ. ხო და თუ არ გინდათ ჯადოები, წმენდები იკეთეთ. ხო, აი ესეთი ადამიანი რომ გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში, თქვენ მიხვდებით ამ ადამიანს, უცებ მიხვდებით მეგობრებო. განსხვავებულია, ყველადან განსხვავებულია, უცებ მიხვდებით, ხო? პირდაპირ გადმოვა შემოთავაზებებზე, ასე რომ მიხვდებით, ხო. იკეთეთ მეგობრებო წმენდები, რომ ხო თავიდანვე იკეთეთ წმენდები. ხო, იმიტომ რა მეგობრებო, ჯადო და მეგობრებო, რა ვქნა? ხო. ასე რომ ეს თქვენ იცით უკვე, რაც უნდა გააკეთოთ, როგორც უნდა მოიქცეთ. დანარჩენი თქვენზეა დამოკიდებული მეგობრებო, ხო? გასაღები მე გითხარით უკვე, რაც უნდა გააკეთოთ, ეს მე ვარ. ეს გასაღები უკვე გაქვთ თქვენ ხელში და გეუბნებით მე რომ წადი და იკეთე წმენდები. ბატონო, წადი და იკეთე წმენდები მეგობრებო. მეტი არ ვიცი, დანარჩენი თქვენ იცით. ხო, რა თქმა უნდა, ხა წმენდები ასე აქ ისე ყოველთვის ძალიან კარგია ჩემო ძვირფასებო. მეც ვიკეთებ, თქვენ არ გეგონოთ რომ მე არ ვიკეთებ. მე ეხლაც ვიკეთებ. და მე სულ ვიკეთებ. მე ვიკეთებ სულ. მე მჭირდება და იმიტომ. ხა. ესეთები არიან ჩემ ცხოვრებაში, მე ვიცი ვინც არიან და ამიტომ ვიკეთებ. ამიტომ ვიკეთებ. ხო. აბა რა? წმენდებისთვის არიან ადამიანები, ჩემო ძვირფასებო, ამიტომ შეგიძლიათ მიმართოთ. აქაც არიან TikTok-ზე, Facebook-ზეც არიან და ყველგან არიან, YouTube-ზეც არიან. მეგობრებო, ეს თქვენ უნდა მოძებნოთ. თქვენით უნდა ეძებოთ. გული ვისთანაც მიგივა, იმასთან უნდა მიხვიდეთ. თქვენ გულთან ვინც მოვა, იმასთან უნდა მიხვიდეთ და გაიკეთოთ წმენდები. მეგობრებო, TikTok-ი აჭრელებულია წმენდების ხელოსნებით. ასე რომ გაესაუბრეთ ადამიანს და თქვენ მიხვდებით, თქვენი არის თუ არა ის ადამიანი. მის დამოკიდებულებაზე მიხვდებით. როგორ გაგცემთ პასუხს, რა შთაბეჭდილებას დატოვებს მისი პასუხი, იმის და მიხედვით მიხვდებით. მეგობრებო, კი, გარწმუნებთ რომ მიხვდებით. ვინც იცის იმას დაეკითხეთ. თუნდაც იქნებ იცის ვინმემ და დაეკითხეთ მეგობრებო, ასე რომ პრობლემა არაა. ასე რომ ჩემო ძვირფასებო, ესეთ იყო დღევანდელი ჩვენი ლაივი. ძალიან კმაყოფილი ვარ, ძალიან განსხვავებული იყო მართლაც. ასე რომ მივანდოთ უფალს და სამყაროს ყველაფერი კარგად იქნება, არც მართლა მაგის შეგეშინდეთ, ასეც არ ხდება. უბრალოდ წმენდებს თუ გაიკეთებთ, მართლაც კარგია. იმიტომ რომ ავითვალიდან და ავისულიდან ვიქნებით დაზღვეულები, წმენდა არაა ცუდი, არასდროს, რაც არ უნდა იყოს, რაც არ უნდა სუფთა გქონდეთ. ენერგეტიკა დღეს ნაკლებად აქვთ სუფთა ადამიანებს, ამიტომ მაინც წაგადგებათ ჩემო ძვირფასებო, სხვას რომ არაფერი თქვენ წისვლაში წაგადგებათ, თქვენი ცხოვრების კვლევაში წაგადგებათ წმენდები, ასე რომ გაიკეთეთ კი, ხშირად იკეთეთ სხვათა შორის, გაიმეტეთ თქვენთვის არ დაგენანოთ. თავარია სწორ ადამიანთან მოხვდეთ და
დანარჩენი ყველაფერი იქნება, ასე რომ მშვიდობიანი ღამე მინდა გისურვოთ, წარმატებები მინდა გისურვოთ და ყველაფერი კარგი გქონოდეთ ცხოვრებაში, ასე რომ კი ბატონო, ნახავ ჩაწერით Google-შიც. კი, როგორ არა. კიდე რუსულებით, რუსულთან ეხლა რამდენად მოხვდებით, არ ვიცი, მაგრამ ქართველები არიან კი. ქართველები არიან მეგობრებო. გარწმუნებთ. ასე რომ წარმატებები მინდა გისურვოთ და ჯანმრთელობა რაც მთავარია ყველაზე მეტად. სულიერად არ დაეცეთ, ყველაზე მთავარი ესაა. დანარჩენი უფალს მივანდოთ. მშვიდობიანი ღამე ყველას და ბედნიერი დილის გათენება. ამ ყველაფერს ავტვირთავ YouTube გვერდზე, მეგობრებო და შეგიძლიათ მერე სრულყოფილად უსმინოთ. ასე რომ წარმატებები ყველას და უღრმესი მადლობა ყველას საჩუქრებისთვის, გამოწერისთვის, ლაიქებისთვის, კომენტარებისთვის. აი, იმ კომენტარებისთვის, იმ თბილი კომენტარებისთვის, რასაც შემოვდივარ აქ თუ იქ და ვუსმენ და ხედავ მეგობრებო, აი უღრმესი მადლობა ყველას. ამ ყველაფრისთვის მშვიდობიანი ღამე თქვენს და გაიხარეთ. აუცილებლად ვეცდები. ვეცდები ჩემო ძვირფასებო, ასე რომ აბა დროებით.